ეს ეხებოდა შეფეს ერთობას და შეფეს ერთობის მიმართ მიმდინარეობს გამოძიება და მასთან ერთ მასთან დაკავშირებით დამისვა შეკითხვები, რომელზეც ჩემი გაცემული იქნა პასუხი. ეს შეფესე არის ქალაქის რუსთავში ბაზარი, რომელიც ჩვენ ფლობდით წელი და შემდეგ გაიყიდა აუქციონზე და აინტერესებდათ აუქციონის პირობები როგორ ჩატარდა და მინიმალიზდა დოკუმენტაცია, როდის გამოცხადდა, რა თანხაში გაიყიდა და მეტი არაფერი. არაფერი ურთიერთობა არ აქვს ამ ფირმასთან და ადვოკატიაში ვიძლება და ანუ ისე დამიბარეს რაღაც გარკვეული შეკითხვები და აინტერესებდა და საგამოძიებო მის მიმდინარეობს გამოძიება და აუქციონზე როგორ გავიდა, ვინ იყიდა, რა თანხაში შემოვიდა. ჩვენი დისემერობის დროს გავიდა აუქციონზე. მე ახალი დანიშნული, არა, აუქციონს კი, მე ახალი დანიშნული 2011 წლის 3 იანვარს მოხდა აუქციონი ჩატარდა.